ვაშინგტონში ხელისუფლებამ სტიქიასთან დაკავშირებით საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა. გადაუღებელმა წვიმამ და ქარმა ამერიკის შეერთებული შტატების ატლანტიკის სანაპირო, მათ შორის ვაშინგტონი, სერიოზულად დააზარალა. მსხვერპლის რაოდენობა უკვე 16-ს მიაღწია. დედაქალაქში ათობით ათასი ადამიანი და აღმოსავლეთ სანაპიროზე 4 მილიონამდე მაცხოვრებელი ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი. სარემონტო სამუშაოები კი 7 დღეში დასრულდება. მიმდინარეობს სტიქიის შედეგად მიყენებული ზარალის დათვლა. სინოპტიკოსების თქმით, უახლოესი 15 დღის განმავლობაში სტიქია კვლავ იქნება.